ეთერში ახალი 12-ზე კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზაზა პაპუაშვილის მხარდასაჭერად დარბაზი შეიქმნა, რომელსაც რობერტ სტურუა, ჟანდრი ლოლაშვილი, ოთარ მეღვინე თუხუცესი, ჯემალ სეფიაშვილი, ქეთი დოლიძე, თამრიკო ჭოხონელიძე და ხელოვნების სხვა წარმომადგენლები შეუერთდნენ. მხარდამჭერთა დარბაზში ასევე გაწევრიანდნენ აკადემიკოსები, მწერლები და მხატვრები. შეხვედრაზე მისულმა საზოგადოებამ ზაზა პაპუაშვილს სრული მხარდაჭერა გამოუცხადა. ადამიანები, რომელიც შემდეგ ძალიან ძვირფას ადამიანები არიან, ასე დავაქვემი ამ შეკრებას. და საერთოდ ძალიან სამწუხარო, როდესაც ხელისუფლებას უდერად ლანძღვით უკეთრად მოიხსენებს ადამიანებს, რომელთა თავიანთი ქვეყნებში უზარმაზარა მაგრამ თითოეულ მათგანს თითო შედევრი მაინც აქვს შექმნილი. აი ამ ადამიანების ჩარეცხილებად ასე თქვა მუმიებად მოხსენება, ეს წარმოუდგენელია. მე საზოგადოებას მე და ვაგზნობინო, რომ ამ ხალხის გარეშე, ნიჭიერების გარეშე, სითბოს გარეშე ჩვენ ვერაფერს იკეთებს, ვერ მოუწევთ ქვეყანას და ვერანაირ არანაირ მომავალი არ გვაჩნდა. მე დიდი სიამოვნებით ვიქნები ამ ადამიანებთან ერთად ჩარეცხილ და მუმიაც. ფიქრობ, საჭირო იყო თუნდაც ცენახა ის, რომ მას ძალიან ბევრი ადამიანი უკეთეს გვერდში, იმიტომ რომ ზაზა ის კაცია, ის პიროვნება, რომელიც სწორედაც რომ დღეს უნდა ჩადგეს უკვე საქართველოს მაგრამ სანაერად არ გამოდის თუ რაღაც არ ვიმსხვერპლეთ ჩვენ არ შევწერეთ ჩვენ ქვეყანას. ყველაზე ძვირფას ისე არაფერი არ გამოდის.